საქართველოსი სპორტის საერთაშორისო დღე უკვე მეორედ აღინიშნა. ქუსტბის მიმდებარე ტერიტორიაზე აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით სპორტული ღონისძიებები მოიწყო. ნებისმიერ მსურველს საშუალება ჰქონდა ჩართულიყო სხვადასხვა თამაში: ფეხბურთი, კალათბურთი, ფრენბურთი, ველოსპორტი, ცხენოსნობა და სხვა. გამართულ ღონისძიებებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი, სხვადასხვა სპორტული ფედერაციების წარმომადგენლები, ცნობილი სპორტსმენები და სპორტის გულშემატკივრები დაესწრნენ. აღნიშნავთ მასშტაბურ დღეს. ძალიან სასიამოვნოა, რომ ბევრი პატარა ახალგაზრდა სპორტსმენები არიან, ჩვენი მოსახლეობის სხვადასხვა ნაწილი ამოსული პენსიონერებიც არიან. ამიტომ ყველას ვუსურებ იცხოვრო ჯანსაღი ცხოვრების წესით და იყოს მხარდამჭერი სპორტის. მოხარული ვარო აი ასეთი დღეა დღეს და ყველას მოუწოდებდი, რომ ჩაბმულიყვნენ სპორტში. დიდი, პატარა, ზარმაცი, აქტიური, აბსოლუტურად ყველა. ძალიან მოხარული ვარო, აი ასეთ წრეებს უფრო ხშირად იქნება მით უფრო კაია. საქართველოს ბადმინტონის ჩემპიონატში მიიღო მონაწილეობა, ძალიან გავერთე, პირველი ადგილი ავიღე და წარმატებებს ვუსურებ ყველა ბავშვს.